Premier-ministris da Turketis prezidentis ის და ძალიან მნიშვნელოვანია შევაჯამოთ პრემიერ-მინისტრ ხარიბაშვილის ტურნე, რომელიც თურქეთში ვიზიტით დასრულდა გუშინ წინ. Მანამდე პრემიერ-მინისტრი სტუმრობდა აზერბაიჯანს და სომხეთის რესპუბლიკებს რეგიონში არსებული ბიტარების გათვალისწინებით. Procesele dinamică și a înțeleba de tâmpte va axali geografia sa demarcație ochazebi. Să cum tipul epșoris, dat metilat camutaule, așașan de lichut cuiriani, omișe de gebit unti an arabăși. Tit cum iscoala proiectul noastră de Azerbaijani, axalzul teritoriu de Israel, sarmut genelia, turculi companie bici, smirmar tuli emoțiuri dașira, dazabuli. Sa demarcație procesiza rusetis de turcetis. Pirda pe tuiri bicharevit, procesi dinamica și șuidobianat progresive, cum sau cu ecoteba regionaluri, tanam șomobis proiecte, ta platforme, bi s-a dat samhrevi. Azerbaijani, Sakartvelo, Somkheti, Chartuloba, criticul mișnoloba, Sidzens, regionii șemtgomi, ganvitarevist. Stumca, vidre Sakartvelo, sam gansa, cu trebuie 6 globa zegadaval, mous minut, raisa obra. Președintele Erdogan, Irakli Garibashvilitan, pirispir da delegație standardstrebit, ucue șehodris șemcom, șehodrebi șemcom. Dostum, ce în Sakartvelos tan gvaqs didi mnishnolovani proektebi ganxortsielebuli, romelis mtlianat regionis utsvis saxes. Ert-erti asetia strategiuli proekti samkhretis gazis derepani, romozets chvenis platforma sheukmenit ganvaxortsiele derepani aghmosavlet dasavletis derepna tsodebuli, romelis turketis gavlit kavkasiidan da kaspiis zgvidan gvakavshirebs chinetan. Abrejumis gzis ert-erti shemadgeneli natsili. Pacot Filisi, Harsi, Sarkinic, Zomagistrali, uite, bis gada zi doua zahte în zroguri, ce nu e nici danas, ve, ruseti danas. Ce nu e sa obret? Patom premier-ministru tan, asa ve rogorunda gauzardote, Sarkinic, Zomagistrali, Marmarais, Vira bis gamuha ne bisa șole, ce nu e bisna dau isa hetumukle zdroși sau aici romoțul obisma, ce nu e beli 3 miliard dolar am de gauzardot. Tau isupali sau aici roșetan cu ebis gapartu ebis. Mimartul ebitați, mim din are 8 miliarde dolar, ebi de consultație, ebi am utrit sabajos pe roșii. Asta vezi, hua, speroși, hua, speroși, sa cartoloși, ganhurțile bulia, turcul investiție, ebi, geamurat, ora 180 milioane dolari, smoțul obit. Dar tavarii, raze țină cu iris, raze zamdenime cu iris, profesorul Tsau Vrobdit, Sakmian Dilași, Dada Sturda, sa cartolos, premier ministrii, su vizitisaz, detalii, escola periu, cu Turcetis Republica și mi-am dat chidevert canțate pe smo usminut, regepta ai Erdoganisa, regiun și arsebul iubitare bizgatoare sunt nebiti spirda pe ramops. Cum s-a cartuluaris, facti urat u alternativo, u alternativo ca să rebi regionalori, tanam șomlo bizga sa grma pe plata, amas prezidenti sa obrops, somhetis de Azerbaijani sa cum au dat zabuli ultirtova biz context și s-a dat sa cartulus și au zlega damns cu tiroli și asulus, ogir regionis, ahali mega proiecte, biz de tanam șomlo biz catalizator macoerana. Mulți minut prezident Erdogan s-a abzana, m-a însagerat sa cartulus rolze. Și s-a zis rolze, region tanui martebași. Ce în regionalur Sakit Heptan, dacă au și revitat, Gavuzi are tertmane cehedule, bebi turcheti, Sakartvelos, Hedaus, Rogorț, regionului, Tanam Șonlobis, Gasa Reps, Diah, regionalului, Tanam Șonlobis, Gasa Reps, dar ce în Tams, Romșeguizlia, Ceavata, Rospada, Scosamu și Aubi, Romelic, Ganam, Tkiceps, da Gazardis, ce în regionis, Mișnoloba, Sadam, Švidovas. Ar nici unui Sparglep și Zalian, Mișnolovania, Azerbaijan, Tanertat, Samhrevi, Tanam Șonloba. Ce în Turketim, Hars, Vucert, Velanair Samhrev Tanamshonlobas. Ikneba es Sakartvelo, Azerbaijani Somkheti, tu otkhmkhrevi Tanamshonloba Sakartvelo, Azerbaijani Turkheti Somkheti. Amistis khareema da adastores um mukles droshi tsasve gaimarteba umaglesi strategiuli sabchos khdoma, chem pirodi dakvirobit Maspinzel Tbilisi ikneba. Da sxdomis tarifze tu sva protokolur detalebze shroma Sakartvelosa da Turkhetis sagareo sakmeta saministroebis ofisebsma uzot. Mateș Daevalat, Kidez Daes, Imponzerum, Sakartvelos, teritoriul Tlian, Obastanda, ocupirebul teritoriul Tendaka și Revit, prezidente Erdogani, Ceu, Gamukotil, Tamartivat, Gasageb, Zanil, Sakateps.
Kidev ertkhel da gasagebat vajgherebt chvens damokidebulebas sakartvelos territoriul mtlianobastan dakavshirebit. Samkhred Osetis da Abkhazetis sakitkhebi unda gadaqdes sakartvelos territoriuli interesebis da mtlianobis gatvalisinebit Turketim qarat uchers mkhars sakartvelos territoriul mtlianobas. Premier-ministru da Turketis prezidents damsakhurebulat ecotavebat pandemiis shemtsirebuli savajro dinamika da or kveqanas shoris 3 miliard dollaramde gazrdas gegmoven vajrobisa soratulian rom garda tavisupali vajrobis khelshekulebisa upro efekturat gamoqenebadia jetkos anu kveqneb shoris chamoqalibebuli ertobliwi savajro komitetis potentsiali romelis ertobliu proektebze entuziazms da investitsiebsats gazdis khazi gaeso energo proektebis tema Asta, როგორც გითხარით, ხარებმა არ იკმარეს მხოლოდ ეს ფორმატი და ჩამოყალიბდნენ, რომ შეიქმნას უმაღლესი დონის სტრატეგიული თანამშრომლობის საბჭო, რომელიც ცხადია, არა მხოლოდ ეკონომიკის, არამედ უსაფრთხოების და რეგიონალურ საკითხებზე მსჯელობის პლატფორმათაც გადაიქცევა უმაღლესი თანამდებობის პირთათვის სწრაფი და ეფექტური გადაწყვეტილებების მისაღებად. Ეს ყველაფერი გამყარებულია ცხადია ტრაბზონის დეკლარაციითაც ინიცირებული 2012 წლის 8 ივნის ეგრეთ წოდებული ტრილატერალური მექანიზმი ორი ქვეყანა ასევე ცხადია აზერბაიჯანი არის წარმოდგენილი ამ დეკლარაციაში. Turketi rčeba საქართველოს წამყვან სავაჭრო ქვეყნად და პარტნიორად ცხადია ერდოღანს არ გამორჩენია დეტალებში მოეწონებინა თავი და თანამშრომლობა საქართველოსთან ძველი მეგა ენერგოპროექტებით მათ შორის BTC ბაქო თბილისი ჯეიხანი რომელიც გლობალურ ბაზრებს აწვდის სრულად უკვე კასპიის ნავთობს სულად მე მგონი 2006 წლიდან ეს 1076 კილომეტრიანი მილსადენზია საუბარი და ცხადია შედარებით ახალი მაგრამ დანიშნულებით არანაკლებ მნიშვნელოვანია 829 კილომეტრიანი სიგრძის მაგისტრალი ბაქო თბილისი ყარსის სახელწოდებით სარკინიგზო მაგისტრალზეა საუბარი განსაკუთრებით ასევე აღნიშნა ერდოღანმა რომ მარტო ჩვენს ანუ საქართველოს აზერბაიჯანს და თურქეთს კი არ აკავშირებს ევროპასთან არამედ ევროპის კავშირს გაუშვა ხაზი ამ მაგისტრალი ცენტრალურ აზიასთან და ჩინეთთან მოკლედ მაგიდაზეა სრულიად უნიკალური შესაძლებლობა რეგიონში არსებული კონფლიქტების ფონზე თამდევი ახალი საერთო რეგიონალური პროექტების სახით წარმოდგეს იმჯელონ გაირჩეს და ბოლოს შეთანხმდნენ საქართველოში კონფლიქტის მხარეები, რადგან ყველანაირი წინაპირობა სომხეთის ჩართვის ასეთ რეგიონალურ პროექტებში ჩემი აზრით არსებობს, როგორც არ უნდა დასრულდეს არჩევნები ჩვენ სამეზობლოში, სადაც ეს უახლოეს მომავალში მოხდება. რუსეთის პოზიცია და პუტინ ერდოღანის მიმდინარე თბილი ურთიერთობები ამყარებს ეჭვს, რომ სომხეთს გარდულად მოუწევს არსებულ რეალობასთან, ანუ ახალ დემარკაციასთან და სახელმწიფო საზღვრებთან შეგუებას, აღიარებას და იმავდროულად ამის ფასი იქნება რეგიონის შედარებით სწრაფი განვითარება ერთობლივი სახელმწიფოთა შორის პროექტებით. როგორ იმძლავრებთ და რა ხარისხით მოიცლით ამ შანსისთვის, როგორ გამოვიყენებთ ამას ყველაფერს, ამ შანსს, რომელიც შარშან შემოდგომაზე მთიანი ყარაბაღის კონფლიქტის დასრულებისთანავე გამოიკვეთა, ნახოთ. Ნახოთ, ქართული სტუმარმას მიგლობის იმედი მე ნამდვილად მაქვს, თუმცა იმედია ჩვენი პატრიოტიზმი და ამბიცია არ დასრულდება. Ქართულ სუფრასთან და არ შემოიფარგლება მხოლოდ კარგი საფეხმძლოებით, იმედია ჩვენში ამბიციური და მიზანმიმართული ხუთ კუნჭულაც ან გაიგვიწევს, ან ცოცხლობს დარწმუნებული ვარ, რომელიც საუკეთესო შედეგებს მოუტანს საქართველოს მის სრულიად უნიკალურ როლს და მომენტუმის გათვალისწინებით ახალ რეგიონალურ პოლიტიკურ და ეკონომიკურ გადაწყვეტაში. Ირაკლი ღარიბაშვილთან შეხვედრამდე რეჯეპ ტაიპ ერდოღანი შეხვდა თურქეთის ეროვნული ბანკის ხელმძღვანელს. Იცით, რომ ბოლო ორ წელიწადში სამჯერ შეიცვალა ეროვნული ბანკის პრეზიდენტი თურქეთში და სხვა მიზეზებთან ერთად თურქული ლირა მსოფლიოს განვითარებადი ბაზრების ყველაზე გაუფასურებულ ვალუტად იქცა კიდეც, ეს არის დაახლოებით 15%-იანი გაუფასურება ამ წლის დასაწყისიდან და შარშანდელიდან მოყოლებული დოლართან მიმართებაში ლირამ თითქმის 50%-ი დათმო პოზიციები. ამჯერად არ იცვლის ნირს თურქეთის პრეზიდენტი და არც თუ სასიამოვნო განცხადებას აკეთებს ინვესტორების საყურადღებოდ. ის თვლის, რომ აუცილებელია რეფინანსირების განაკვეთის დაწევა და ამ შეხვედრისას ბანკის პრეზიდენტთან გაცხადებულია ამ დამოკიდებულების შემდეგ ლირა კიდევ
კიდე უფრო გაუფასურდა და სრულიად ახალი რეკორდი მოხსნა. ეს განცხადება გავიდა სახელმწიფო ტელეკომპანია TRT ხაბერის ეთერით. Ამისთვის საჭიროა ერდოღანი ამბობს დავინახოთ ივლისი-აგვისტოს დინამიკა. Ეს არის თურქეთის პრეზიდენტის განცხადება და თვლის, რომ განაკვეთის დაწევა აუცილებელია და ის გზას გაუხსნის ეკონომიკას და ინვესტიციებს. Და ამ დამოკიდებულების ფონზე ლირამ მოხსნა მორიგი გაუფასურების მინიმუმი და ინვესტორების იმედგაცრუების კიდევ ერთი მიზეზი, ისედაც მყიფე იმედები ჰქონდა თურქეთის ცენტრალური ბანკის დამოუკიდებლობის შესახებ, ხო და მათმა რეაქციამაც არ დააყოვნა. Გაუფასურებასთან დაკავშირებით ასეა ეკონომიკას ინვესტორებსთან მათ განწყობებს და შესაბამისად მოლოდინების მართვას ბიზნესში და ეკონომიკაში თავისი წესები და კანონები აქვს. Მოკლედ თურქეთში ვიზის ბევრი განგზობითი მოვლენა შეიძლება მოხდეს, ცხადია იმ ფონზე, რომ არც მალავს თავის ინტერესს ყოფილი მოკავშირე რესპუბლიკების და უმცროსი დედამამიშვილების მიმართ ჩრდილოელი ოკუპანტი მეზობელი, რომლის პრეზიდენტი ვიდეოკონფერენციის რეჟიმში ატარებს მშვიდობი საბჭოს ხდომას და თავდაცვის მინისტრის შოიგუს, არიშკინის, საგარეო დაზვერვის სამსახურის დირექტორის, მიშუსტინი პრემიერ-მინისტრის, ფედერაციის საბჭოს თავმჯდომარეს და მოკლედ სხვების თანდასწრებით, ვირტუალური თანდასწრებით ციტირებ. ყოფილ საბჭოთა ქვეყნებთან ურთიერთობა მოსკოვის საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტებს შორისაა, მეტიც ჩვენ უახლოეს მეზობლებთან, ყოფილ საბჭოთა ქვეყნებთან ურთიერთობები რუსეთის საგარეო პოლიტიკის ყველაზე მნიშვნელოვან პრიორიტეტებს შორისაა, აღნიშნა პრეზიდენტმა პუტინმა. და მე მგონი დამატებითი თარგმანი ან ახსნა განმარტებები არ არის საჭირო, რას ნიშნავს ეს გაცხადებული მიმართება და ზრახვა, რატომ უნდა იყოს ქვეყანა პირველ რიგში ეკონომიკურად გამართული და დამოუკიდებელი, რათა ნაკლებად იყოს დამოკიდებული საგარეო შოკებსა თუ სიურპრიზებზე, იმ ფონზე, რომ არჩი და ამბები და დაპირისპირებები გვაკლია, მათ შორის ჩრდილოელი ოკუპანტის წარმომადგენლობით და საკმაოდ ძლიერი წარმომადგენლობით ადგილზე და სამშობლოში. Გავარკვიე ცოტა მეტი, რა მოილაპარაკეს ვლადიმერ პუტინმა და მისმა ბელორუსმა კოლეგამ ლუკაშენკომ, რომელიც ჯიუტად აცხადებს, რომ დაკავებული, უბრალოდ გატაცებული რაინერის რეისიდან მოხსნილი ოპოზიციონერი პროტასევიჩი და მისი მეგობარი ქალი გასამართლდება მხოლოდ ბელორუსეთის ტერიტორიაზე. ისევ ლუკაშენკოსგან გავარკვიეთ, თუმცა გვიან ღამით უკვე დადასტურდა რუსეთის ცენტრალური ბანკისგან, რომ მოდი ჯერ ვთქვათ, რა თქვა ლუკაშენკომ. ლუკაშენკომ თქვა, რომ ყოველ წელს მივიღებ $1,800,000,000 დახმარებას რუსეთისგანო და გაყინავენო რუსები ჩვენთვის ფასო გაზეო, ანუ ბუნებრივ აირზეო, ახალ შეიარაღებას მოგვაწვიანო, საუბრობს პრეზიდენტი ბელორუსეთის საზოგადოებასთან პუტინთან შეხვედრის შემდეგ. არც ნავთობის მიწოდებაზე იქნება პრობლემაო, ამბობს ლუკაშენკო, რომელსაც ბელორუსეთის სახელმწიფო საწარმო ნავთანი მიიღებს, რომელიც ასევე მოხვედრილია ამერიკული სანქციების ქვეშ. მთავარი ამ განცხადებაში, რომლის მე ასევე ყველაზე ნაკლებად მჯერა ამ განცხადების ამ ნაწილის შინაარსისა, რომ რუსეთი ამას უანგაროდ უფასოდ აკეთებსო. უფასოდ რა, ლუკაშენკო აცხადებს, რომ ეს ყველაფერი მისაღებია და ეკონომიკურად მომგებიანია რუსეთისთვის, ამიტომ არანაირი საუბარი მის ხალიც კიო არ ყოფილა სუვერენიტეტის დათმობაზეო. საერთოდ არ გვისაუბრია ქვეყნის დამოუკიდებლობის თემაზეო. სქემა, რაც მე პუტინს შევთავაზე და შეთანხმდით, პირველ რიგში მისთვის არის მომგებიანიო, რადგან ბელორუსეთს შეუძლია 22 მილიონი ტონა ნავთობის მიღება რუსეთის ფედერაციისგან და გადამუშავებაო. ასე რომ უბრალოდ ვისაუბრეთ საკითხებზე, რომელსაც შეუძლია ჩვენი, ანუ ბელორუსის დაახლოება რუსეთის ფედერაციასთან. აწად და გაერკვიე ადამიანის ნათქვამში, რომელსაც რამდენიმე კვირის წინ ავიაგამანადგურებელი აფრინა ცაში და სხვა ქვეყანაში მიმავალი საერთაშორისო რეისი ძალით დასვა მინსკის აეროპორტში. მე მგონი ჰამასის და ჰეზბოლას ფანტაზიებში წარმოხარშულა ესეთი ამბავი. საქართველოს ამბებს, რომ დაუბრუნდეთ, გუშინ არც თუ ცუდად დაიწყო დღე ბავშვთა გასართობის ცენტრებისთვის. ზუსტად ერთი დღით საერთაშორისო ბავშვთა დღის აღნიშვნიდან დააგვიანა რეაგირება სახელმწიფომ, თუმცა მათთვის ძალიან სასიხარულო ამბავი იქნებოდა ალბათ, რომ ეპიდვითარების ფონზე 5000 ლარს მიიღებენ თბილისის მერიიდან. ამას არ დაჯერდნენ და ამჯერად ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტო აწარმოეს საქართველოში. 2-დან 11 ივნისის ჩათვლით იწყებს განცხადებების მიღების მეორე ეტაპს. საუბარია სუბსიდირების მექანიზმზე სპორტული ობიექტებისა და საბავშვო ბაღების ხელშეწყობისთვის პროგრამის ფარგლებში. და ამ პროგრამის მიზანია
ახალი coronavirusის პანდემიით გამოწვეული ეკონომიკური სირთულეებიდან გამომდინარე სპორტული ობიექტებისა და საბავშვო ბაღების სფეროში მოქმედი მეწარმე სუბიექტების მიერ, ვთქვათ, კომერციულ ბანკში, მიკროსაფინანსო ორგანიზაციაში ან ლიზინგის გამცემთან შეთანხმებული სესხების, მიკროსესხების სალიზინგო პროექტის სუბსიდირება. Მოკლედ, სუბსიდირებაზეა საუბარი, აი ჩემს მიერ ჩამოთვლილი ფინანსური სერვისებისა, რომელთაც შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე სპორტულ ობიექტებს ან საბავშვო ბაღებს შეეზღუდათ ოპერირების შესაძლებლობა და შესაბამისად შეუმცირდათ სამუშაოდან, ანუ ოპერირებიდან მიღებული შემოსავალი. Ak, ალბათ ერთი რაღაც დამატება შეგვიძლია, რომ მიაკითხეთ აუცილებლად სააგენტოს აწარმოეს საქართველოში. Ფაქტია, იქ ახალი პერსპექტივები და საკმაოდ საინტერესო პერსპექტივები ჩნდება ამ ბიზნესის წარმომადგენლებისთვის პანდემიის ფონზე და ვინძლო ყველაფერი წინასწარ. Ასე ვქოთ, გამჭვირვალეთ და დალაგებულად თუ გაქვთ ურთიერთობები ჩამოყალიბებული სალიზინგო კომპანიებთან, კომერციულ ბანკებთან, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებთან, შესაძლოა საკმაოდ მნიშვნელოვანი შეღავათი მიიღოთ პანდემიიდან გაჩერებული, დაპაუზებული თქვენი ოპერირების ფონზე. Წარმატებებს უსურვებ ყველას. Ხო, იქ სადაც აქ რამდენიმე დღის წინ უკვე სტუმრობდნენ საქართველოს ეკონომიკის მინისტრი, მოადგილე თურთ და სააგენტოს ხელმძღვანელობა, სააგენტო აწარმოეს საქართველოს ხელმძღვანელობა, ეხება ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ნათია თურნავას ვიზიტს, პროგრამის აწარმოეს საქართველოს ბენეფიციარი კომპანიის Royal Georgia-ს საწარმოს. Და ამ საწარმოს სამუშაო პროცესისადმი გაცნობას. Ეს კომპანია სააგენტოს ბენეფიციარია და კიდევ სხვა სახელმწიფო პროგრამებითაც სარგებლობს. Ისე რომ იცოდეთ, Royal Georgia სხვადასხვა სახის ორთოპედიულ მატრაცებს და ბალიშებს აწარმოებს, რომელთა რეალიზება ცხადია ხდება საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთაც. საწარმოში ინვესტირებულია 3 მილიონ 700 ლარზე მეტი ინვესტიცია. Და მათ შორის არის, როგორც ვიცი, აზერბაიჯანიდან და თურქეთიდან ეს კომპანიაში დასაქმებულია 50 ადამიანი, ხოლო წარმოებული პროდუქცია საქართველოს გარდა იყიდება შეერთებულ შტატებში, აზერბაიჯანში, თურქეთში და ასევე გერმანიაში. Ministrisa da delegaciis stumrobis mizezi iqo gatsnoboda akhali satsarmo khazebs, romelits satsarmoshi programa atsarmoes sakartveloshi mkhardatseri damontajda da dafinansda da aman sashvaleba misa kompanias sartvari etqva. Nedleulis utskhovetidan shemotanaze da mtliani satsarmo tsikli adgilobrivi produktsiit chers. Ქართული კომპანიის Royal Georgia-ს მიერ წარმოებული მატრასები, როგორც გითხარით, უკვე დადასტურებულად 4 მიმართულებით იყიდება საქართველოს გარდა. Ეს არის შეერთებული შტატები, გერმანია, აზერბაიჯანი და თურქეთი. Და Royal Georgia-ში სხვადასხვა ტიპის მატრასები მზადდება, არაორთოპედიულიდან დაწყებული, კერძო შეკვეთების პარამეტრებით დამზადებული შატლი და შესაბამისად ფასებიც, ასე ვთქვათ, მოთხოვნის და მიხედვით ვარირებს. Ჩვენ დავინტერესდით სიახლეებით ამ ინდუსტრიაში. Დამაზეთ თათია კაკიაშვილი მოგვიყვება, ჩვენ გვაინტერესებს ყველაფერი, რაც ეფექტურად და რაღაც მოთხოვნა მიწოდებით და ბიზნესის ლოგიკით, მოთხოვნა მიწოდების ლოგიკით ანაცვლებს იმპორტს და ახალისებს ექსპორტს საქართველოში, მით უმეტეს ამასთან მიმართებაში საკმაოდ აქტიური კონკურენცია გვაქვს თურქეთის რესპუბლიკასთან და გვაინტერესებს როგორ გამოვიდა ეს ყველაფერი Royal Georgia-ს და ზოგადად რა ხდება ამ ინდუსტრიაში. ნახოთ თათია კაკიაშვილის სიუჟეტი. Ქართული კომპანიის Royal Georgia-ს მიერ წარმოებული მატრასები ამერიკის შეერთებულ შტატებში, გერმანიაში, აზერბაიჯანსა და თურქეთში იყიდება. კომპანიას 2014 წელს საქართველოს მთავრობამ საინვესტიციო პირობებით 5363 კვადრატული მეტრის ფართობის მიწა გადასცა, ხოლო 2020 წელს პროგრამის აწარმოეს საქართველოში მხარდაჭერით საწარმოს ტექნოლოგიური განახლება მოხდა. შედეგად 2016 წლიდან დღემდე Royal Georgia-ში 300,000-ზე მეტი მატრასი დამზადდა. ამერიკის შეერთებულ შტატებში უფრო მეტი მოთხოვნა მაღალ მატრასებზე, ვიდრე ვთქვა საქართველოში თუ 36 სანტიმეტრამდე სურთ, იქ უფრო მეტი სიმაღლეები აინტერესებთ, შესაბამისად უფრო მეტად დატვირთულად ვიმუშავებთ უკვე შემდეგი თვიდან და უფრო მეტად მოვერგებით იმ სეგმენტს. რა შეეხება თვითონ სხვა ქვეყნებს, თურქეთში აქტიურად შექონდა საცალო მატრასები, მაგრამ სასიხარულო ამბავი ის არის, რომ უკვე თურქულ სასტუმროებზე გადავედით.
მიუხედავად იმისა, რომ თურქეთის ბაზარი საკმაოდ გაჯერებულია ამ ადრესებით, ის ჩვენით უფრო მეტად დაინტერესდნენ, ვიდრე ადგილობრივი წარმოება და ეს საკმაოდ სასიხარულოა. საგულისხმოა ისიც, რომ ახალი ინვენტარის მეშვეობით Royal Georgia არამხოლოდ მატრასების, არამედ შეფუთული ზამბარების ექსპორტიორი კომპანიაც გახდა. პანდემიის შეგუშალა ხელი და დღესდღეობით მხოლოდ, ასე რომ ვთქვათ, 4 კონტეინერის გატანა მოხდა თურქეთის ტერიტორიაზე შევიტანეთ ეს ჩვენი ზამბარები, თუმცა სიტყვერი მოლაპარაკებები დაწყებული გვაქვს, როგორც მატრასების კუთხით, ასევე შეფუთული ზამბარების კუთხითაც ევროპის სხვადასხვა ქვეყნებთან. Tema Isuradze gviqveba rom kompaniam sakmianobis adreuli tslebiden jer kartuli bazari randomime sabitumo kselia itvisa da mteli regioni dapara. Mogvianebit Global Ideasa da Financialis gamokitkhobis mikhedvit Royal Georgia sakartveloshi ortopediuli matrasebis mtsarmoebel lider kompaniat dasakhelda. Da intereseba sakmaod didi aghmoshta tviton utskhoetshi mtskhovrebi chveni kartveli tsarmomadgenlebidan da mat shemoktavazes rom gakvetana chveni produktsia. Უპირატესობა ჩვენი პროდუქციის არის ის, რომ ჩვენ გვაქვს სერტიფიცირებული თვითონ ნედლეული და შემდგომ საბოლოო პროდუქტის შემოწმებას უკვე ვახდენთ სამხრეულის ექსპერტიზის ბიუროში. ამით ჩვენი მომხმარებელი 100%-ად არის დარწმუნებული, რომ ზუსტად იმ მასალას ვთავაზობთ, რაზეც ვთქვათ გვაქვს საუბარი. Royal Georgia დღეს საქართველოში მოქმედ თითქმის ყველა სასტუმროს ქსელთან წარმატებით თანამშრომლობს და ამ თანამშრომლობით კომპანიაში წარმოებულმა მატრასებმა იმპორტირებული სეგმენტი სრულად ჩაანაცვლა. თეა მაისურაძის თქმით აღმოჩნდა, რომ ქართული მატრასი უცხოეთიდან შემოტანილს ხარისხობრივად 1-2-ად აღემატება. შესაბამისად Royal Georgia-ს მატრასებზე მოთხოვნა მზარდია. საქართველოში რეალურად ჩვენი დონის ქარხანა, რომელიც აღჭურვილი იქნება ესეთი ბოლო მაღალ კვალიფიცირებული კადრებით და ყველაზე მაღალი ხარისხით დაზგადანადგარებით ამ ეტაპზე არ გვაქვს. ეხლა 2021 წელს თანადაფინანსებით ასევე ვისარგებლეთ და სადღაც ივნისის შუარიცხვებში უკვე ჩაეშვება წარმოებაში ახალი საკერავი მანქანა, რომელიც მომხმარებელს შესთავაზებს ყველაზე მაღალი სიმაღლის მატრასებს. კერძოდ 26 სანტიმეტრიდან 50 სანტიმეტრამდე გვექნება უკვე სიმაღლის მატრასები და ასეთ მატრასში შიგნით უკვე სხვადასხვა სიმაღლის მიკრო და მაკრო ზამბარ შეფოთული ზამბარების კომბინაცია იქნება, რაც საშუალებას აძლევს თვითონ მომხმარებელს, რომ მაქსიმუმი ამორტიზაცია და მაქსიმუმი ორთოპედიულობა მიიღოს ამ მატრასისგან. Royal Georgia-ში სხვადასხვა ტიპის მატრასები მზადდება არაორთოპედიულიდან დაწყებული კერძო შეკვეთის პარამეტრებით დამზადებულის ჩათვლით და შესაბამისად ფასებიც მოთხოვნის მიხედვით ვარირებს. და რაც მთავარია, Royal Georgia-ს მატრასები სრულად შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს და ტენდენციებს. რაც შეეხება ფასს, იმ ფონზე, როცა კომპანიამ იმპორტირებული ნედლეულის ადგილობრივით ნაწილობრივ ჩანაცვლება შეძლო, მატრასების ღირებულება მომხმარებლისთვის მაქსიმალურად ლოიალური და მისაღებია. Gazapulis dadgomastan da ekonomikis gakhsnastan ertat elektroskuterebze tsadia egretsu scrollebzes motkhona gaizarda ukve turistebis mkhridan tsamosul motkhonaze tsaoroben gasakutrebit zapulshi sqvispira khalakebis imedadats arian tumsa arsebobs kompania romats gasuli tslis krizis ver gauzlo da bazarstovebs და ამ კომპანიაში კიკი გასვლის მიზეზებსაც ახსნიან. ლიკა გორაბაინძის სიუჟეტი ნახოთ ამ თემაზე. ელექტროსკუტერებზე მოთხოვნა გაიზარდა. კომპანიების მენეჯმენტში კი ამას ზაფხული სეზონის მოსვლით, ეკონომიკის გახსნის შედეგად მათ ბაზარზე გამოწეული ცვლილებებით და აქვე მცირე რაოდენობით, თუმცა ტურისტების გამოჩენითაც ხსნიან. ელექტროსკუტერების ყველაზე მასშტაბური გაზიარების სერვისი საქართველოში სკროლია, რომელიც თბილისში, ბათუმში, რუსთავში და კიევშია წარმოდგენილი. ზამთარში მოთხოვნა შეუმცირდა, თუმცა გაზაფხულიდან ამაჩვენებლის ზრდის ტენდენცია შეინიშნება. აპლიკაციებზე რეგისტრირებული მომხმარებლების რაოდენობა იზრდება და კომპანიაში მიაჩნიათ, რომ ახლა მათი ბიზნესის დრო მოდის. ზაფხულის დადგომასთან ერთად მოიმატა მიკრომობილობის სექტორმა, ასე ვთქვათ, ინდუსტრიამ და ხედავთ დაახლოებით 30%-იანს დას გაზაფხულთან შედარებით მოხმარებაში. ამას ეხმარება ამინდი და ამას ეხმარება ის, რომ ტურიზმი ნელ-ნელა COVID
pandemiei smere ixneba turismis da sazgurebis gaxnastan ertad zguispira regionshi Batumshi sadats operirebt ikats uaraudobt rom sakmaut kargis dagvetneba კიდევ ერთ კომპანიაში თუგო გაყიდვებმა ზაფხულის სეზონის დადგომასთან ერთად 10%-ით მოიმატა ტურისტების შემოდინების მოლოდინი მათთანაც პოზიტიურია საგრძნობლად ეტყობა ტურისტების შემოსვლა ქალაქსაც მოხმარებასაც ელექტროტრანსპორტისას და ზოგადად თვითონ სიცოცხლე შემოიტანა ქალაქში უკვე ტურისტების შემოსვლამაც ჩვენს ბიზნესშიც რა თქმა უნდა რომ ესეც დამოკიდებულია როგორც საქართველოსში უმეტესი ბიზნესი ტურისტების შემოდინებაზე და ვთქვი რომ საკმაოდ დადებითად აისახება უკვე შემდგომში ეს ყველაფერი ჩვენს ბიზნესზე კომპანიების წარმომადგენლებს მიაჩნიათ რომ ამ ბიზნესში ყოფნენ ამდილად ღირს და მით უმეტეს მაშინ როდესაც ქალაქში საცობები გადაადგილების დროს ყველაზე დიდი ხელის შემშლელი ფაქტორია უნდა ეფექტური ოპერირება ქონდეს და ეფექტური აპლიკაცია უნდა ქონდეს კარგი და სერვისი უნდა მიაწოდო კარგი მომხმარებელს შესაბამისად ღირს როგორ არის სამზარდი არის ზოგადად მთელ მსოფლიოში და ბოლოს ბაზარზე ცოტა ხნის წინ გამოჩნდნენ თუმცა პანდემიით გამოწვეული სირთულეების წინახს ვერ გაუძლეს ქიქიში როგორც საქმიან დილას კომპანიის მენეჯმენტში განუმარტეს ბაზარს კვირის ბოლოს დატოვებენ გასული წელი ჩვენი კომპანიისთვის რთული აღმოჩნდა და ბაზარს ვდოვებთ აღნიშნავენ ქიქიში მიუხედავად ამისა ელექტროსკუტერების ბაზარი საქართველოში მზარდია და ახალი კომპანიები საკმაოდ სწრაფი ტემპებით შემოდიან